პირველ პროექტში არ შეხსოს და მეორე პროექტშიც უარი გითხრეს და რა პროექტში? კეთილმოწყობილ სოციალურ საცხოვრის პროექტში, რომელიც აშენდა და ერთი პროექტი აშენდა, ახლა მეორეც ჩააბარეს, მეორე პროექტი, რომელშიც პირდებოდნენ, რომ გამარჯვებულთა სიაში მოხვდებითო და ისე მოტყუებით რომ მოგვატყუეს, იძულებული გახდით, რომ მიუსულიყავით მერის წინ დავჯექით იქაც. ესე მოტყუებით დაგშალეს იქიდან, რომ გამოგზავნით კომისიასო და კომისიაო განიხილავსო თქვენ მდგომარეობასო და გადაწყვიტავსო. გაქვთო დიდი შანსიო, რომ მოხდეთ გამარჯვებულთა სიაშიო. მერე რა მოხდა, რაც წამოხვედი თბილისის მერიიდან? ჩვენ დავბრუნდით უკან, ისევ ხელახლა ვიქირავეთ ბინები და აი დღემდე ველოდებოდით. არაფერი არ აქვს სახლში, ქირით რომ ცხოვრობ ძალიან ფრინობებში. ერთი საწოლი გვიდგია, მეორე კლესი ატაკზე ძინავ და აი ძაღლმანდურად ცხოვრობ რა, ძალიან ბავშვი ლოგიში ჭამ, ლოგიში წეს დავალებებ სკოლაში, როცა დადიოდა ძალიან ძიმე პირობები. ერთ ოთახში ცხოვრობ? კი, პატარა 4 კვადრატ ოთახი. თუ ოთახია, ოთახია რა, ის არის სარაიეში ცხოვრობ და რა ვიცი მე, ყველანაირად იმედი მოგწეს რომ გეკუთვნით, ყველანაირად ძიმე პირობებში ცხოვრობ, მაგრამ იმედი გადაგვეწურა უკვე. მე გვითხრეს ძალიან მცირე შანსი გაქვთო, თავიდან გვითხრეს რომ ყველა მხარი დაგიჭირეთო, ყველა თანხმობა მოგეცითო. ვინ გითხრათ? აი ეს ვინც იყვნენ და შეგვამოწმეს და აი ვისაც ეკუთვნის აი ეს რა ქვია, ვინც შეამოწმა, შვეიცარიის წარმომადგენლები არიან მერიის სოციალური, ისინი არიან სამსახური და ჯანდაცვიდან არიან. Ну, როგორც გაჭირვებულები, როგორც ინვალიდიო სტატუსი გაქვსო, გაქვს დიდი უპირატესობაო და დიდი შანსიო ყველა მხარი დაგიჭირეთო. დღეს უკვე მცირე შანსი გაქვთო. ეს უკვე რას ნიშნავს? ეს უარი ნიშნავს. Ну, ესე იგი, უსინათლოები წამოწიეს წინ და რა ვიცი რა კატეგორიის ხალხი, აი ვერ გავიგე, დღემდე გაუგებარია რა. ნიშა ურეკავს და ვეღარ შეხვდით იმ ადამიანებს, რომ დაუშვა დაგისნან, რატო ვერ მოხვდით იმ პროგრამაში? აღარ მოსულან მას შემდეგ? არა, ერთხელ იყვნენ, შეგვამოწმეს და მე მუნიციპალური სამსახურიდანაც იყვნენ, იქიდანაც შეგვამოწმეს, გამგეობა და მერიიდან იყვნენ. ორი პიროვნება იყო, იმათ მათ შეამოწმეს, სურათები გადაიღეს. ყველანაირი იმედი გადამეტყობა, რომ აღარ მოხვდეთ, იზეთნაირად პასუხობენ. რას მასახობენ? ცირე შანსი გაქვთ რომ მოხვდეთ. რატომო? აი რატომა გვაქვს ცირე შანსი? მე უბრალოდ ინვალიდობის სტატუსია, ცირეწლოვანი ბავშვი ვყავ, არ აქვს ცხოვრების არანაირი პირობები, მე ბავშვს არ მიუყვარს სკოლაში, არ აქვს ბავშვი საფარი, ქუჩაში დავჭირ, ამიტომ უცეცავთ ბავშვი საფარი. ო, მე ვიყავი ჩერნობილში და ჩერნობილის მერე შემეძინა ბავშვი და აი გენეტიკურად ბავშვი გამოყვა ის ჩემთან და დაზიანებები სისხლი. და რა სჭირს? ცხვირი ხახის ეგზოტიკური სიმსივნე, იმან რა ქვია, ონკოლოგიურმა ცენ ბავშვთა განყოფილებამ დაუდგინა ის. და გერმანელების ჩარევით, მე გერმანელები ჩამოდიოდნენ მეცხრე სავანტყოფოში და ჩარევით ინმოსკენით, რა ქვია, მოხდით გერმანელებთან და გერმანელებმა არასწორი დიაგნოზი დაუსვესო ბავშვო, არ დაეთანხმნენ. ამ დიაგნოზს არ დაეთანხმნენ? ფიბრომაზე ეპარებოდა თეჭვი, ფიბრომაზე, აი ეს აი მწიახში შიგნით და მე გაკეთდა ჩარევი, გერმანელების ჩარევი და ფიბრომაც არ აღმოჩნდა და აი მე გავუკვირდი მდგომარეობაში ვარ, ბავშვი აი გამოსაკლებია, არ მაქვს საშუალება რომ კომპიუტერი ხელმეორე დაკასამი წელი არ გადამიღია კომპიუტერი. აქ კომი გამომავალი, არანაირი მომავალი არ აქვს. აი ოთახი ხომ თავისი ნატო. რომ დაწერო დავალე და რაღაც გააკეთე. და დიდი რა. ყველაზე მეტი პრივილეგია უნდა ხდეთ ჩიგეთკოვანი ბავშვი. და ოფიციალურად თქვენ უარი გაქცეს? წერილობით დავუშვათ, რომ არ მოგცემდნენ თავშესაფარს. წერილობით არ დავუსაბუთებია. წერილობით დაგვისაბუთებენ ალბათ, რომ შეუშვებენ იმ 24 ოჯახს. და აბა თქვენ საიდან იცით, რომ ვერ მოხვდით იმ სიაში? ჩვენ გითხრა ეს მამრიკიშვილმა, ვისაც ეკუთვნის ეს პროექტი, ვინც ხელმძღვანელობს ამ პროექტს, იმ პიროვნებამ გითხრა ჩვენ ეს. რა ქვია? გიორგი მამრიკიშვილი. და როდის გითხრათ ეს? ბატონო? როდის გითხრათ ეს? ეს გითხრა ჩვენ წინა კვირაში. პირადად შეგხვდათ? ორშაბათს.
მოვიდა თქვენთან? არა, თქვენთან არ მისულა. ჩვენ მერიაში ვიყავით და მაგას ყოველ ორ შაბათს შეხვედრა აქვს. და რატომ ვერ მოხდით ამ პროგრამაში? რატომ ვერ მოხდითო? ხლა უსინათლოები წამოწიეს წინა და ხლა არ ვიცი, ნუ მე ჩემამდე აი არ დაურკვეველია, ნუ რა ვითარება რა ხდება. არ ჩაგახედებენ, ნუ ხლა ისეთი სიტუაციაა, მაგრამ რამდენი ოჯახი დააკმაყოფილეს, ხო არიცით? რამდენი ოჯახი დააკმაყოფილეს, ხო არიცით? ჯერ არავინ არ დააკმაყოფილებია. 24 14 ტოლველი და დანარჩენი 10 ისა არჩეულიყავთ უკვე და გადარჩეულიც ახ. მე ვიცი ეს რომ საკრებულოდან იწყობა დარეკვებით, პარლამენტიდან იწყობა დარეკვებით. ეს ინფორმაცია ვიცი და ფლობ ამ ინფორმაციას. საიდან ფლობ და შევესარი რომ სამადაშვილის მოადგილეს რო შეხვდა ხალბატონი, რომელიც აი ესე ქირი ცხოვრობს, მრავალშვილიანია და ნაცნობობით, გათხობობით, დარეკვებით აი ესე ცხობა საკეთებს. ესია ნახეთ, საიდან იცით რომ ვერ მოხვდით ამ თერთმეტ? სია არ ნახეთ, მაგრამ ვიცით უკვე რომ არა ვართ იქ და ახლა უკვე შეუშვებენ ხალხს იქ და რაღაცა. და საიდან იცით რომ არ? ვიცით რომ უკვე იციან, პირდაპირ ვინ შედის ეუბნება, შენ ხარ, გამოდიან იქიდან, მამრიკისთან რომ ვიყავ, ხო ხალხმა თქო მე უკვე ვარო, მითხრა შენ ხარ და ჩვენ გვეუბნება კომისია გადაწყვეტა, რაღაც გადაწყვეტა, უკვე იციან ვინც არიან, იციან უკვე, ეს ამბობთ, ეს კაცი არის ჩამოგუთვალა გვარი, ესა და ეს გვარი მოხვდება, ეს მოხვდება და შენ ცირე შანსი. იმა გუპოიციან ვით მოხდება გადარჩენა და არა უხსნიათ რატო ვერ მოხდებით თქვენ? არა უხსნიათ, აბარავიცი, არა უხსნიათ რატო ვერ მოხდებით. გულ აქვს ოფნის, ან ეს გულა საერთოდ ისთვის მოგონჭეთ, არაფერი არა გვაქვს, მაგი და ჩვენ არა გვაქვს, ყველაფერი იყო სახლის პატრონი. და ავიღალე ამდენი გოდინი და ახლა მოიძულებული გახდი რომ უარი თქვა, აღარ მინდა, აღარც ეგე თავშესაფარის ის მინდა, მოცემა. და აღარც არაფერი არ მინდა, ახლა უბრალოდ ხო რუსეთს, რომ რუსეთმა გაითვალისწინოს. Ну, сейчас мы сейчас